მოგესალმებით. ვირჩევ დემოკრატიას შემოქმედებით გუნდთან ერთად სტუდიაში ლილე ბერაძე ვიმუშავებ. რატომ არ არის ქუთაისის ახალგაზრდობის ნაწილი აქტიურად ჩართული ქალაქის ცხოვრებაში? რამდენად მნიშვნელოვანია გადაწყვეტილების მიღების პროცესში ახალგაზრდების მონაწილეობა და როგორია ადგილობრივი თვითმმართველობის ახალგაზრდული პოლიტიკა? ამ თემებზე გადაცემის დღევანდელ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. პირველ ბლოკში სტუმრად მოვიწვიეთ ქუთაისის საკრებულოს კულტურის, განათლების, ახალგაზრდობის საქმეთა და სპორტის კომისიის თავმჯდომარე ოთარ ლორთქიფანიძე. იგი ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ დაფინანსებულ ახალგაზრდულ პროექტებზე გვესაუბრება. შემდეგ ნაწილში კი სტუდენტი ნიკა ჭეიშვილი ახალგაზრდების პრობლემებს გაგვეცნობს და მათი გადაჭრის გზებზეც ისაუბრებს. თუმცა სანამ პირველ სტუმართან დავიწყებდეთ საუბარს, ერთად ვნახოთ ვირჩევ დემოკრატიას შემოქმედებითი გუნდის მიერ მომზადებული სიუჟეტი. ჩვენი ორგანიზაცია ახორციელებს ფსიქოლოგიური რეაბილიტაციის სერვისს. ანუ ასაკის შეუზღუდავად ნულიდან ნებისმიერ საჭიროებაში მოგმართოს. ახორციელდება რეაბილიტაცია, აბილიტაცია და ჩვენი სურვილი იყო რომ ქონოდა ესეთი სერვისი, გარდა იმისა რომ მხოლოდ არ მხოლოდ შეფერხების მქონე ბავშვებისთვის, მაგალითად თქვა სპექტრის მქონე ბავშვებისთვის, ყოფილიყო ესეთი სერვისი, რომელიც ტიპიური განვითარების ბავშვებს, რომელსაც აქვთ ემოციური სირთულეები, ემოციური პრობლემები, ასეთი პრობლემები და საჭიროება ფსიქოლოგიურ დახმარებას, რასაც მოვისაზრებთ კრიზისულ ინტერვენციაში. ამ შემთხვევაში გამოჩნდა იდეა, რომ ყოფილიყო ესეთი სერვისი ისეთი ადამიანების ბავშვებისთვის და ოჯახებს, რომელსაც არ აქვთ ამის გადახდის საშუალება. მოდი ჩასვი 4 ცალი ლურჯი და დაითვალე. მოზარდობის ასაკისთვის რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილებები ეს ასაკობრივი და უჭირთ მათ ემოციების რეგულაცია, ვასწავლით როგორ უნდა მართონ საკუთარი ემოცია, როგორ უნდა გამოხატონ, ასერტულად როგორ უნდა თქვა, ანუ არ იმ შემთხვევაში, როცა რაღაცის გაკეთება არ უნდა და არ მოექცნენ თანატოლების წნეხის ქვეშ და ყველაზე მნიშვნელოვანი არის მაინც ფსიქოგანათლება ოჯახის, თუ რა რისკების ქვეშ შეიძლება დადგეს მოზარდი, თუ ისინი არ გაუმჯობესებენ მასთან ურთიერთობას. ქუთაისის ახალგაზრდული საკრებულო პროექტი წარმოადგენს ქუთაისის საკრებულოს სიმულაციას, რომლის მთავარ მიზანს წარმოადგენს საკრებულოს მუშაობის ფუნქციებისა და პრინციპების გაცნობა, ასევე დემოკრატიული პრინციპებისა და ღირებულებების გაცნობა, დამკვიდრება, ასევე ახალგაზრდებში ლიდერული უნარჩვევების განვითარების ხელშეწყობა. მონაწილეებმა, რომლებიც იყვნენ პროექტში ჩართული, გაიღრმავეს ლიდერული უნარჩვევები, მათი მუშაობის გუნდურობაზე და სხვადასხვა იმ უნარჩვევებზე, რომელსაც გამოიყენებენ მომავალში ცხოვრებაში და იყენებენ დღესაც. ისინი ქალაქის მასშტაბით სხვადასხვა ღონისძიებებში, აქტივობებში იღებენ მონაწილეობას, აფიქსირებენ საკუთარ მოსაზრებას. მოგესალმებით ბატონო ოთარ, როგორც უკვე ვიცით, ადგილობრივი თვითმმართველობა უკვე წლებია აფინანსებს სხვადასხვა ახალგაზრდულ ინიციატივას და წელს სულ 9 პროექტი დააფინანსეთ ამ დრომდე. აი მაინტერესებს, რის მიხედვით ირჩევთ აი ამ საკონკურსო ინიციატივებს, რას ანიჭებთ ძირითადად უპირატესობას? მოგესალმებით, პირველ რიგში მინდა მივესალმო ჩვენს მაყურებელს და მადლობა გადაგიხადოთ შესაძლებლობისთვის, სადაც შეგვიძლია მაყურებელს გავაცნოთ ახალგაზრდული ღონისძიებების ის პროგრამები, რომელიც 2019 წელს ქუთაისის მუნიციპალიტეტი ახორციელებს. კარგია რომ გვეძლევა შესაძლებლობა ვისაუბროთ ახალგაზრდული ინიციატივების ხარდაჭერ პროგრამაზე, რომელიც უკვე მეორე წელია წარმოდგენილია ქუთაისის მთავარ ფინანსურ დოკუმენტში და ის განსაზღვრულია 210.000 ლარით. მე მინდა შესავალში შევეხო იმ პრინციპებს, რა პრინციპით ხდება დაფინანსების მიღება ქუთაისის მუნიციპალიტეტიდან. ეს გახლავთ
20%-იანი თანამონაწილეობა პროექტის ავტორისაგან, რის საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია ეს თანხა მას გრანტის სახით მივცეთ და უშუალოდ პროექტის ავტორმა განახორციელოს თავისივე პროექტი და ასევე გვაქვს მეორე მოცემულობა და მოდიფიკაცია დაფინანსების. ეს არის თუ პროექტის ავტორი ვერ შემოდის თანადაფინანსებით, მის და პროექტი მოწონებული იქნება კომისიის მიერ, ჩვენ უკვე სატენდეროდ ვაცხადებთ შესაბამის პროექტს, ანუ ორივე მიმართულებით გამარტივებული არის ყველანაირი მექანიზმი იმისათვის, რომ ჩვენ მივცეთ ქუთაისელ ახალგაზრდებს და ზოგადად ქუთაისის მოსახლეობას ის შესაძლებლობა, რომ მათი იდეების გენერირება და შემდეგ განხორციელებაში ჩვენ მივიღოთ თავარი მონაწილეობა. წელს როგორც მოგეხსენებათ, უკვე 9 პროექტი დაფინანსდა, დაახლოებით 50,000 ლარის ღირებულების და მე ვფიქრობ, რომ მსგავსი სოციალური აქტივობები და ეს ურთიერთობა პროექტების დაფინანსების კუთხით ადგილობრივი თვითმმართველობისა და მოსახლეობის ურთიერთკავშირს და კომუნიკაციას უფრო რა თქმა უნდა გაზრდის. პრიორიტეტები რა თქმა უნდა ენიჭება ისეთ პროექტებს, რომელიც მორგებულია ახალგაზრდულ საჭიროებებზე, რომელიც ვიცით, რომ ქალაქის სინამდვილეში სჭირდება და რეალობაში სჭირდება ეს პროექტები. მე მინდა რამოდენიმე პროექტ შევეხო, როდესაც ჩვენ 2 წლის უკან მივიღეთ მანდატი მოსახლეობისგან, რა თქმა უნდა ერთ-ერთ მთავარ და ძირითად პრობლემად იყო კომუნიკაციის ნაკლეობა ახალგაზრდებსა და ადგილობრივ თვითმმართველობებს შორის და სწორედ ამ საჭიროებიდან გამომდინარე ჩვენ დავაფინანსეთ ქუთაისის ახალგაზრდული საკრებულო, რომელსაც ახორციელებს ორგანიზაცია თაობათა დიალოგი. წინა წელს პროექტმა წარმატებულად ჩაიარა, ეხლა მიმდინარეობს პროექტის მეორე ეტაპი, უпростоრად წელს უკვე მეორე ახალგაზრდული საკრებულო გვაქვს და მე ვფიქრობ, რომ მსგავსი ტიპის პროექტები გაზრდის იმ შესაძლებლობას, ცნობიერების ამაღლებას, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია მოქალაქეთა და ასევე ახალგაზრდების ჩართულობა ადგილობრივი თვითმმართველობის განხორციელებაში. ასევე რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ქუჩის ხელოვნებას მივანიჭეთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის პროექტები ჩვენს ქალაქს კიდევ უფრო ახალ და მნიშვნელოვან სიცოცხლეს შეძენს და ერთ-ერთი ამის ნათელი მაგალითი გახლავთ მადლიერების სახლზე პროექტ ნიკოს გაგრძელება ქუთაისში, რომელმაც რა თქმა უნდა წარმატებულად ჩაიარა და აქ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის სწორედ ახალგაზრდული ინიციატივების პროგრამას. ასევე მნიშვნელოვანი არის აიპრეაბილიტაციის ცენტრის პროექტი. ეს არის გასართობი ახალი რეკრეაციული ზონის მოწყობა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისათვის და ასევე ტიპიური განვითარების ბავშვებისათვის, რომელსაც საშუალება ექნებათ უკვე ადაპტირებული ატრაქციონებით და ადაპტირებული გარემოში, რა თქმა უნდა, კონდეთ და ეკუთვნით მათ, რა თქმა უნდა და საჭირო იყო ეს ამის საჭიროება იყო ქალაქში, რა თქმა უნდა და ერთ-ერთი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. ასევე ამ 9 პროექტის ფარგლებში გვაქვს პროექტი, რომელსაც ქვია ჩემი კონსტიტუცია. რა თქმა უნდა, პროექტი აქტუალურია იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ გვახსოვს წინა 2-3 წლის უკან, როდესაც მიმდინარეობდა კონსტიტუციის საჯარო განხილვა, ახალი კონსტიტუციის რედაქციის საჯარო განხილვა, საზოგადოების ინტერესი და მათ შორის ახალგაზრდების ინტერესი იყო ძალიან მაღალი და ეს არის პროექტი, რომელიც საშუალებას მოგცემს თითოეულ ჩვენთაგანს იმ ფორმით, რასაც ქვია თეატრალიზებული ფორმით, რაც ახალგაზრდებისთვის უფრო მნიშვნელოვანი და მიმღებლობითი ენა არის, ამ ენაზე ჩვენ გავაცნოთ ქვეყნის უზენაესი კანონი, რასაც კონსტიტუცია ქვია და რომელიც არის გარანტი თითოეული ჩვენთაგანის სიცოცხლის, თავისუფალი აზრის გამოხატვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ წინ კიდევ არის თანხა დარჩენილი, მე თქვენი ეთერის საშუალებით მინდა უთხრა და მოუწოდო ახალგაზრდებს, რომ რაც შეიძლება მეტად იყვნენ აქტიურად ჩართული ამ მიმართულებით და შემოიტანონ პროექტები, რადგანაც ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვაწყდებით იმას, რომ პროექტი შემოაქვთ ორგანიზაციებს და არა მაგალითად სტუდენტურ გარკვეულ ჯგუფებს ან საინიციატივო ჯგუფებს ახალგაზრდებისა, რომელთაც ჭირდებათ გარკვეულწილად რაღაცა მნიშვნელოვანი ღონისძიება და ამაში ჩვენ მზადავართ რომ დავეხმაროთ რა თქმა უნდა, მაგრამ ის პროექტები, რომლებიც ორგანიზაციების იურიდიული პირების მიერ არის წარმოდგენილი, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იყო თითოეული ჩვენთაგანისთვის. თქვენ აღნიშნეთ, რომ ნაკლებად შემოაქვთ ახალგაზრდულ ჯგუფებს პროექტები. აი რა არის თქვენი აზრით ახალგაზრდების ინდიფერენტულობის მიზეზი? რატომ არიან ასეთი პასიურები ისინი თავიანთი პრობლემებისადმი? ხო, ზოგადად
არ შეიძლება რომ მე როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენელმა ცალსახად დავადანაშაულო ახალგაზრდები ამ კომუნიკაციის ნაკლებობაში. ეს ტენდენცია მომდინარეობს გარკვეული ჩვენი უახლოესი პოლიტიკური კულტურის ისტორიული ნაწილიდან, სადაც ახალგაზრდებს ჰქონდათ არაჯანსაღი დამოკიდებულება და წარმოდგენა ზოგადად ადგილობრივ თვითმმართველობაზე, რომელიც ცალსახად გამორიცხავს მსგავსი ურთიერთობის ფორმებში პოლიტიკას. თუმცა მათ ჰქონდათ ძალიან ცუდი წარმოდგენა ადგილობრივ თვითმმართველობაზე, რადგანაც ამის ისტორიული გამოცდილება გვაქვს ჩვენ. თუმცა ეხლა ნელ-ნელა ჩვენ ვცდილობთ, რომ რა თქმა უნდა, ყველა ახალგაზრდას რაზე განურჩევლად მისი პოლიტიკური შეხედულებისა, ან კიდე სხვა რამისა, ჩვენ აბსოლუტურად ყველას ვაძლევთ შესაძლებლობას, რომ მიიღოს მუნიციპალური სერვისი. ეს არის მუნიციპალური სერვისი და არა რომელიმე პოლიტიკური ორგანიზაციის მიერ განხორციელებული რაიმე პროექტი. მართალია ჩვენი ხელისუფლების დროს დაიწყო ეს და ჩვენი ინიციატივით არის, მაგრამ აბსოლუტურად ეს არის ყველა ახალგაზრდისათვის გამიზნული და განკუთვნილი და ჩვენ ამ მიმართულებითაც მუშაობთ. რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში მე ვხვდები ხოლმე ახალგაზრდებს, რომელსაც განსხვავებული პოლიტიკური გემოვნება აქვს, თუნდაც ჩვენ მიერ მოწყობილ ლიდერთა სკოლებში, იგივე იმ პროექტებში, რომელსაც ახალგაზრდული ინიციატივის ფარგლებიდან ვაფინანსებ და მე ვფიქრობ, რომ მიმღებლობის განცდა უფრო დამაჯერებელი ხდება, როდესაც მე პირადად ხვდები ახალგაზრდებს და მათ ვეუბნები, რომ აბსოლუტურად შორს უნდა იყოს პოლიტიკა, როდესაც საზოგადოების და ადგილობრივი თვითმმართველობის ურთიერთთანამშრომლობაზე არის საუბარი. ეს არის ძირითადი კლასიკური გაგება ადგილობრივი თვითმმართველობის. აი, როდესაც ახალგაზრდები საუბრობენ თავიანთი პასიურობის მიზეზებზე, ერთ-ერთ მიზეზად ასახელებენ ინფორმაციის ნაკლებობას. მათ უბრალოდ არ იციან, თუ კი არსებობს ესეთი კონკურსი, ახალგაზრდული ინიციატივების კონკურსი და შესაბამისად ვერ შემოაქვთ სხვადასხვა ინიციატივები. აი, ინფორმირებისთვის რას აკეთებს ადგილობრივი თვითმმართველობა? ესე იგი, მანდ ვერ დავეთანხმები ახალგაზრდებს, იმიტომ რომ ახალგაზრდული ინიციატივების პროგრამის შესახებ, ახალგაზრდული ინიციატივების პროგრამის შესახებ, მე როდესაც ბიუჯეტში ვაპირებდით ამ პროგრამის ჩასმას, საინფორმაციო კამპანია მქონდა წერეთლის უნივერსიტეტში, მეგატივზე, ტელეკომპანია რიონზე, Facebook გვერდზე, მერის ოფიციალურ გვერდზე, საკრებულოს ოფიციალურ გვერდზე. დღეს ისეთ ეპოქაში ვცხოვრობთ, მაღალი ტექნოლოგიური განვითარების ხანაში, სადაც ინფორმაციის მოძიება არის ერთ-ერთი ყველაზე მარტივი პროცესი ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების რუტინაში, ხო? მე ვფიქრობ, რომ მთავარია ინტერესი მოდიოდეს საზოგადოებისგან, მას აინტერესებდეს, საზოგადოებას უნდა აინტერესებდეს, რა ხდება ადგილობრივ თვითმმართველობაში, რა ხდება ახალგაზრდული მიმართულებით, აკეთებს თუ რამე ადგილობრივი თვითმმართველობა ახალგაზრდებისადმი. და მე ვფიქრობ, რომ აი სწორედ რომ ეგ დამოკიდებულებას ქმნის ის, რომ ყველას ალბათ არ ვიცი თითოეულს ვერ მივადგებით ვერან კარზე და ვერ გავაცნობთ იმ პროგრამებს, რაც ხდება თუნდაც ახალგაზრდული მიმართულებით, მათ აქვს შესაძლებლობა სოციალური მედიის საშუალებით, სოციალური ქსელის საშუალებით მიიღონ ეს ინფორმაცია თუნდაც ტელევიზიის საშუალებით და მე აქ ვერ დავეთანხმები ახალგაზრდებს. მე ვფიქრობ, რომ მათი მზაობა არ არის იმისათვის, რომ მიიღონ ინფორმაცია. ანუ თუ თავად არ აინტერესებს. ხო, ალბათ, იმიტომ რომ დღეს ძალიან მარტივია უბრალოდ და სასაცილოც არის ამ თემაზე საუბარი, როდესაც ინფორმაციის ნაკლებობაზე საუბრობთ, როდესაც შეგვიძლია ავიღოთ ჩვენი smartphone ან კომპიუტერი, ან უბრალოდ ჩავთვალოთ ტელევიზორი, ადგილობრივი მედია საშუალებებზე მაქვს საუბარი, სადაც თითქმის ყოველდღიურად მიმდინარეობს იმ პროექტების საუბარი, რომელსაც ახორციელებს ადგილობრივი თვითმმართველობა, ასე რომ ამ დამოკიდებულებას გარკვეულწილად ვერ მივიღებ. აი, ამ ხნის განმავლობაში თქვენ რაც აფინანსებთ ახალგაზრდულ იდეებს. აი, თუ შეიცვალა რაიმე ახალგაზრდების აქტიურობის ხარისხი თქვენი დაკვირვებით, რა შეცვალა ამ პროექტებმა თქვენ მიერ განხორციელებულმა თქვენ მიერ დაფინანსებულმა ინიციატივებმა? კი ბატონო, მოდი, ჩემთან ყველაზე ახლოს მდგომი პროექტი აქედან არის ქუთაისის ახალგაზრდული საკრებულო, რომლის განხორციელების პროცესშიც აქტიურად ვარ ჩართული, რადგან ვარ საკრებულოს წევრი და ერთგვარად ვარ შუამავალი რგოლი და ხიდი ამ პროექტსა და ადგილობრივ თვითმმართველობას შორის. როდესაც დამთავრდა პირველი ახალგაზრდული საკრებულო, რომელიც შარშან ჩატარდა, მივიღეთ ჩვენ ახალგაზრდები, რომლებმაც მიხვდნენ თუ რაოდენ მნიშვნელოვანია მათი ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ადგილობრივი თვითმმართველობის განხორციელებაში და მათ ეს გამოცდილება გაუზიარენ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც დღეს უკვე მეორე ახალგაზრდულ საკრებულოში არიან წარმოდგენილი და მე ვფიქრობ, რომ ეს ერთგვარი კამპანია არის იმისი, რომ ჩვენ ჯაჭვური პრინციპის რეაქციით გადავცეთ ახალგაზრდებს ის ინფორმაცია თუ
რა არის მათი როლი ქალაქის განვითარებაში, რა არის მათი როლი ქალაქის წარმატებაში, რა არის მათი როლი თუნდაც იმ ტემპებში, როგორაც ვითარდება ქალაქი და მე ვფიქრობ, რომ ამ პროექტმა თავისი გარკვეულწილად შედეგი მოიტანა და დაიწყო უფრო სწორად ამ პროექტს აუთქამი დაახლოებით უფრო გრძელვადიანი პროცესია, იმიტომ რომ თავისი შინაარსობრივი თვალსაზრისით მან ის ხვალ ვერ მოიტანს იმ შედეგს, რა შედეგზეც არის პროექტი ორიენტირებული. ეს არის გრძელვადიანი პერსპექტივა, რომელიც საბოლოოდ მოგცემს მნიშვნელოვან განათლებულ კარგ სამოქალაქო სექტორს ქალაქში, რომელსაც ადეკვატური რეაქციები ექნება აბსოლუტურად ყველა განვითარებულ მოვლენებზე და ამ პროცესებში აქტიურად იქნებიან ჩართული. ასევე რაც შეეხება თუნდაც სტრიტ-არტის მიმართულებით, კიდევ რამოდენიმე პროექტი არის შემოსული და მე ვფიქრობ, რომ ქალაქის იერსახისათვის იქნება ეს ძალიან მნიშვნელოვანი ის სოციალური პროექტები, რომლებიც აქ არის ჩადებული, თუნდაც აი ღია სახლის პროექტი და თუნდაც ის სკვერი, რომელიც ადაპტირებული იქნება, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ახალი ლოკაციები და ახალი სივრცეები ქალაქში და ახალი მიმართულებით ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობა, რომელიც თუნდაც იმ სეგმენტისკენ არის მიმართული, რომელსაც გარკვეულწილად უფრო მეტი გვერდით დგომა ჭირდება და მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით ჩვენ ძალიან კარგად მივდივართ. თქვენ აღნიშნეთ, რომ ხშირად ხვდებით ახალგაზრდებს, ეცნობით მათ პრობლემებს. აი ძირითადად რაზე საუბრობენ? აი ქალაქში რა პრობლემები არის ახალგაზრდების თვალით დანახული ქუთაისი როგორი, ან მათი ცხოვრება როგორია? ესე იგი, რამოდენიმე კვირის წინ ვესწრებოდი ადგილობრივი დემოკრატიის სააგენტო საქართველოს მიერ ორგანიზებულ შეხვედრას, სადაც მათ ჩაატარეს კვლევა სწორედ რომ ახალგაზრდული საჭიროებების შესახებ, რა თქმა უნდა, ქუთაისის მასშტაბით და სხვათა შორის ერთ-ერთი ძირითადი პრობლემად იყო აი სწორედ რომ ინფორმაციის ნაკლებობა ადგილობრივ თვითმმართველობას, ანუ მერის მიერ განხორციელებულ პროექტებთან მიმართებაში, რაზეც რა თქმა უნდა საკამათო იყო ჩემთვისაც ეს თემა და მაგრამ თუმცა კვლევა არის და კვლევა ჭეშმარიტება არასდროს არ არის, თუმცა გარკვეულწილად გვანახებს რაღაც გარკვეულ სურათს, რომელიც არის არსებული არის ქალაქში. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი სამუშაოა იმ მიმართულებით, რომ ქალაქმა დააკმაყოფილოს ახალგაზრდული საჭიროებები თავიდან ბოლომდე და ეს გრძელვადიანი პერსპექტივაა და სწორედ რომ მე ყოველთვის ვამბობ და იქაც ყველა შეხვედრაზე ინფორმაციის ნაკლებობის გარდა კიდე რა პრობლემები არის მათი? კიდევ რა პრობლემებია? ძალიან ესეთი ყბადაღებული თემა იყო ქალაქში კინოს არარსებობა და როდესაც კინო გაჩნდა ჩვენს ქალაქში, რა თქმა უნდა, კერძო სექტორის მიერ გულიმწყდება, როდესაც მე მიყვარს ოჯახთან ერთად ხშირად ვსტუმრობ, ხედავ ცარიელ დარბაზებს. ასევე ქალაქს არ აქვს საკონცერტო დარბაზი, რაც ერთმნიშვნელოვნად სამწუხარო ფაქტია და ამაზეც მიმდინარეობს მუშაობა ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ. ასევე პრობლემას წარმოადგენდა ტრანსპორტის მიმართულება და საუბარი იყო იმ შეღავათებზე, რომელიც მაგალითად დედაქალაქში მოქმედებს სტუდენტებზე და ქუთაისში არა, თუმცა ქუთაისშიც გვაქვს შეღავათები, გარკვეულწილად ვართ ჩართული ამ ყველაფერში. სოციალურად დაუცველი სტუდენტებისთვის გვაქვს გარკვეულწილად შეღავათები, დაოჯახებული სტუდენტური წყვილებისთვის გვაქვს შეღავათები, რაც მომდინარეობს წინა წლებიდან გამომდინარე. ასევე მუნიციპალურ ტრანსპორტთან დაკავშირებით იყო ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა, რადგანაც გარეუბნებიდან უჭირთ ხოლმე გვიან უნივერსიტეტთან კომუნიკაცია ან დაბრუნება სახლში. ამ მიმართულებით მინდა გითხრათ, სიურპრიზად მინდა დავტოვო ის, რომ სულ მალე ჩვენ გვეცოდინება ახალი თანამედროვე სტანდარტების ტრანსპორტი, როდის გვეყოლება ქალაქში ზუსტი და კონკრეტული თარიღი და ამას რა თქმა უნდა ისე დავტოვოთ, რომ ამაზე მუშაობს ჩვენი ქალაქის მერი ბატონი გიორგი ჭიღვარი აქტიურად, რომელიც სულ მალე საზღვარგარეთ ვიზიტით მიდის მოლაპარაკებებისათვის. კარგი და ბოლოს თქვენს რეკომენდაციებზე რომ ვისაუბროთ, თქვენი რეკომენდაციები ადგილობრივ თვითმმართველობას და ახალგაზრდებს, რათა გაუმჯობესდეს თანამშრომლობა მათ შორის. ჩემი რეკომენდაცია, არ ვიცი, ყოველთვის პირზე მაკერია ის, რომ ახალგაზრდები ყოველთვის უნდა იყვნენ გამორჩეულად აქტიურები პირველ რიგში ქალაქთან მიმართებაში, რადგანაც ჩვენ ამ ქალაქში ვცხოვრობთ, ჩვენ არ გვინდა რომ ამ ქალაქიდან წავიდეთ და ამ ქალაქმა მოგცეს აბსოლუტურად ყველა შესაძლებლობა. ამისათვის მარტო მუნიციპალიტეტის შენობაში მსხდომი და მომუშავე ადამიანები ვერაფერს გააკეთებენ თუ საზოგადოების მხრიდან და მით უმეტეს ახალგაზრდების მხრიდან არ იქნება
ჩართულობა. ზოგადად ყველამ ვიცით, რომ აი თვითმმართველობა მოსახლეობასთან ყველაზე ახლო მდგომი ინსტიტუცია, სადაც ერთი ხელის გაწვდენაზე ვართ ჩვენ კომუნიკაციაში. ამიტომ თითოეულ გადაწყვეტილებაზე შეუძლიათ ახალგაზრდებს და საზოგადოებას რა თქმა უნდა თავიანთი თითოეულ გადაწყვეტილებაზე მათ შეუძლიათ თავიანთი გავლენა მოახდინონ რა თქმა უნდა და ჩვენი გადაწყვეტილებები სწორედ რომ მათი გემოვნების, მათი შეხედულებების და მათი საჭიროებების ფონზე უნდა გამომდინარეობდეს და ამიტომ ყველას მოვუწოდებ რომ იყვნენ აქტიური ჩვენის მხრიდან როგორც ადგილობრივი თვითმმართველობა მზად ვართ იმისთვის რომ 24 საათიანი რეჟიმის განმავლობაში ქალაქისთვის მნიშვნელოვან და საკეთილდღეო საქმეებში ვიყოთ ჩვენს მოსახლეობასთან ერთად განსაკუთრებით ახალგაზრდებთან. მადლობა თქვენ. შეგახსენებთ რომ გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი ქუთაისის საკრებულოს კულტურის განათლების ახალგაზრდობის საქმეთა და სპორტის კომისიის თავმჯდომარე ოთარ ლორთქიფანიძე იყო. მცირე სარეკლამო ჭრის შემდეგ ჩვენ შემდეგ სტუმართან ერთად დავბრუნდებით. ბრუნდებით სტუდიაში, თუმცა სანამ სტუმართან დავიწყებდეთ საუბარს, ერთად ვნახოთ ვირჩევ დემოკრატიას შემოქმედებითი გუნდის მიერ მომზადებული ვიდეო მასალა. არა, იმიტომ რომ აქამდე არასდროს არ ინტერესებოდა ამ საკითხით. თულად ეგეთ საკითხებში არ ვარ შეხედული და გარკვეული, მაგრამ სწავლიდან და უნივერსიტეტიდან გამომდინარე დაიწყო საშუალება სხვადასხვა აქტიურობას შეეწყვეტა. თანამედროვე ახალგაზრდები ძალიან ბევრ დროს გაარჩევენ სოციალურ ქსელზე და ისეთ საკითხებში, რომლებიც არ არის მაინც საინტერესო და ცხოვრებისათვის გამოსადეგი. ამას რომ შეიძლება უბრალოდ რაღაც აქტივობებში დაიხარჯოს თუნდაც დასუფთავების აქციები მოეწყოს და მე თავადაც მიხვდებიან ახალგაზრდები რომ ასეთი აქტივობები მათთვისაც კარგია, ცხოვრების სტილისთვისაც კარგია და უკვე ძალიან კარგი იქნება. რა თქმა უნდა შეუძლიათ ბევრი რამის შეცვლა. ბანაკში ვიყავ ჩარშა მხოლოდ წასული სადღაც სამდღიანი ბანაკი იყო. მერიამ გააკეთა კონდ უშუალოდ მე პირადად არ მიმიღე მონაწილეობა მერიის გაკეთებულ ბანაკსა ღონისძიებაში მივიღე მონაწილეობა. ან დიახ ვარ ჩართული ერთ პროექტში, ეს არის სამოქალაქო განათლების ლექტორთა ასოციაციის პროექტი, 6 თვიანი პროექტი არის, ამჟამად ხორციელდება ქუთაისში. ჩემ გუნდთან ერთად ჩვენი მიზანი არის, რომ აღმოვაჩინოთ ის ძირითადი აქტუალური პრობლემები, რომელიც დღეს ქუთაისში და ჩვენი მოქალაქეების წინაშე დგას და შეიძლება ის დაგვარად მონაწილეობა მივიღოთ მათ გადაწყვეტაში. მერიაში არა ვარ ჩართული, მაგრამ მე სახელმწიფო ზოგად საგანმანათლებლო სტრუქტურებთან თანამშრომლობ, მწერალი ახლა ვარ, პროფესიით ფილოსოფოსი და ბევრ აქტივობას გეგმავ, ხელოვნების მიმართულებით. მერიასთან როგორც ასეთი მერიის პროექტებში და ღონისძიებებში ნაკლებად ვიღებ მონაწილეობას, იმიტომ რომ ეს უფრო სოციალურ თემებს ეხება და კონკრეტული რაღაც მცირე პრობლემების აღმოფხვრა. რაც შეეხება ახალგაზრდა ინიციატივებს, ვფიქრობ, რომ ქალაქის განვითარებისთვის აუცილებელია და მნიშვნელოვანია. ვცდილობ, რომ ჩართული ვიყო რა, ახლა უნივერსიტეტის დონეზე და მერიის დონეზე არ ვარ, ნამდვილად, იმიტომ რომ ცოტა არკომპეტენტურ ორგანოებად მიმაჩნია და ზოგადად ვფიქრობ, რომ ქალაქი თვითონაც არის დღეს არა მყარ მდგომარეობაში, რომ სწორედ მხოლოდ ეს ორი ორგანო არის, სადაც შეგვიძლია რაღაც ინიციატივები გააკეთოს. რაც შეეხება რა დონეზეც ვარ ჩართული, ჩვენ თვითონ რა ვიცი ახალგაზრდების კრებებით, გვაქვს საკუთარი შეხვედრები, დებატ კლუბი, სადაც ჩვენ უზიარებთ ერთმანეთს ჩვენს აზრს, შეხედულებებს და გვაქვს რაღაც გეგმები, რომელსაც აუცილებლად განვახორციელებთ. ან ვფიქრობ, რომ საერთოდ არ არის სავალდებულო რაღაც უნივერსიტეტის ან მერიის დონეზე იყოს ახალგაზრდები ჩართული, სხვა გზითაც შეიძლება და კიდევ ერთხელ ვფიქრებ, რომ აუცილებელია მეტი ახალგაზრდა ჩაერთოს, რომ უფრო მეტად ქალაქი აქტიური და განვითარებული იყოს. შეუძლია თუ არა ახალგაზრდებს, აქტიურ ახალგაზრდებს რომ გარემო შეცვალონ? ერთადერთი ეგ არის ერთადერთი გზა, რომ რაღაც შეიცვალოს, სწორედ ეს არის ახალგაზრდები და რა თქმა უნდა შეუძლია. მოგესალმები ნიკა. აი შენ როგორც ახალგაზრდა, რა პრობლემებს აწყდები ძირითადად ქალაქში? რა შეცვლიდი ყველაზე მეტად, რა გაწუხებს, რა არ მოგწონს? პირველ რიგში მადლობა მოწვევისათვის.
რა თქმა უნდა, ჩვენს ქალაქში ისე როგორც ალბათ საქართველოში არის ცალკეული ხასიათის პრობლემები, რომელიც აუცილებლად უნდა მოვაგვაროთ ახალგაზრდებმა. მთავარი პრობლემა ალბათ ჩემთვის არის ის, რომ ახალგაზრდები ნაკლებად არიან ჩართული აქტივობებში, რაც შემდგომში იწვევს იმას, რომ უბრალოდ ერთეულები ვეღარ ახერხებენ ქალაქში სხვადასხვა პროექტების დაძვრას და შესაბამისად ქალაქის რატომ არიან ნაკლებად ჩართულები შენი აზრით? სახედავ პრობლემას, ინფორმაციის ნაკლებობა, სურვილის არ ქონა, დროის არ ქონა, თუ უბრალოდ რწმენა იმისა, რომ მაინც არაფერი არ შეიცვალა? ანუ აქ ჩემი აზრით ბევრი ფაქტორი მოქმედებს. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ალბათ მოდის უფრო სკოლამდელი პერიოდიდან, როდესაც ახალგაზრდები ვერ იღებენ იმ პროდუქტს, იმ განათლებას, რომელიც შემდგომში მათ დაეხმარებათ სხვადასხვა პროცესების დაძვრაში. ამას შემდეგ უკვე თან ერთვის ის დამოკიდებულება, რომ მაინც ვერაფერს შეცვლიან და აზრი არ აქვს აქტიურობას და აქედან გამომდინარე საბოლოო ჯამში ვხედავთ, რომ კი არის დღეს ჩვენს ქალაქში ახალგაზრდების რაღაც ნაწილი, რომელსაც რაღაცის შეცვლა უნდა, მაგრამ ეს ნაწილი არის ძალიან მცირე რიცხვოვანი და შესაბამისად შეცვლა უკვე მცირე რიცხვოვან რაოდენობას ნაკლებად შეუძლია. ამისათვის საჭირო ერთიანობა და რაც შეიძლება ბევრი რესურსი, რომელიც სამწუხაროდ არ არის. აი განათლების პრობლემა ახსენე, ვერ იღებენ შესაბამის განათლებას, რომელიც დაეხმარებათ, რომ რაღაც შეცვალონ, რომელიც დაეხმარებათ, რომ აქტიურები იყვნენო. აი განათლებაში, აი უფრო კონკრეტულად რომ დააკონკრეტო, რას გულისხმობ მაინც? აი რა უნდა შეიცვალოს მაშინ განათლების სისტემაში? რა უნდა ისწავლონ ახალგაზრდა ბავშვებმა სკოლაში იმისთვის, რომ შემდეგ აქტიურ მოქალაქეებად ჩამოყალიბდნენ? პირველ რიგში სკოლაშიც და უნივერსიტეტშიც მეც სტუდენტი ვარ და რამდენიმე წლის წინ დავამთავრე სკოლა და შესაბამისად ვიცი უშუალოდ ჩვენს განათლების სისტემაში რა არის კარგი და რა არის ცუდი. ცუდი ის, რაც შემდგომში ახალგაზრდებს ძალიან ასე ვთქვათ უშლის ხელს ამ აქტივობებში ჩაერთოს და უბრალოდ სურვილი ქონდეს რაღაც შეცვალოს, არის სამოქალაქო თვითშეგნება. ანუ საუბრობთ იმაზე, რომ დამოუკიდებელი აზროვნება, რაციონალიზმი, ეს როგორც ასეთი სკოლებშიც და შემდგომში უნივერსიტეტებშიც, მაგრამ განსაკუთრებით სკოლებში არის სწავლება. სკოლებში ჩვენი საგანმანათლებლო სისტემა ისე არის აწყობილი, რომ ძირითადად მიმართულია რაღაც ზეპირობისკენ და ფაქტობრივი ცოდნის მიღებისაკენ, ხოლო დამოუკიდებელ აზროვნებას, როგორც ასეც ბავშვებს არ აჩვევენ. არ არის დამატებითი გაკვეთილები, არ იქმნება კლუბები მაგალითად, რომელიც ბავშვებს მაგალითად გაკვეთილების შემდეგ მისცემდა საშუალებას შეკრებილიყვნენ და რაღაც ისეთზე ესაუბრათ, რაც რა თქმა უნდა სკოლის სამოქალაქო კლუბები დღეს უკვე არის რამდენიმე სკოლაში და აქტიურად აღიარება. რამდენიმე არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამას უნდა გქონდეს ასე ვთქვათ, ცოტა ისეთი დიდი ხასიათი, რადგანაც რამდენიმეა და არ არის ბევრი, აქედან გამომდინარე პროპორციულად რამდენიმე კარგი ახალგაზრდა, რომელიც შემდგომში იღებს კი პროდუქტს, მაგრამ ვეღარ ახორციელებს, ანუ რესურსი აღარ ყოფნის, რაც ძალიან დიდი პრობლემაა ჩემი აზრით. ეს რეფორმა უნდა დაიწყოს არა ერთ ან ორ სკოლაში, არამედ მთლიანად ქალაქში და მთლიანად ქვეყანაში. აი შენ რა გაგიკეთებია კონკრეტულად იმისთვის, რომ სხვადასხვა გარკვეული პრობლემები, რომელსაც ხედავ ქალაქში, მოგვარებულიყო? აი თუ შეგიტანია რაიმე ინიციატივა მერიაში, თუ ქონია რაიმე პროექტი შენს თანამოაზრეებთან ერთად? სხვადასხვა მიმართულებით მე და ჩემს მეგობრებს ბევრი რაღაც გაგვიკეთებია, არა მარტო პროექტის განხორციელების კუთხით, არამედ უშუალოდ უნივერსიტეტის დონეზეც ბევრი ისეთი საკითხი იყო, რომელიც წინ წამოვწიეთ, ზოგიერთ შემთხვევაში ეს ბრძოლა გამარჯვებით დასრულდა, ზოგიერთ შემთხვევაში არა. ვიღებდით სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობას, განსაკუთრებით მე გავიხსენებ ახალგაზრდულ საკრებულოს, სადაც ბევრი საინტერესო დოკუმენტი მივიღეთ და საინტერესო გამოცდილებას მივიღეთ ამოდროულად ახალგაზრდებმა და შეიძლება ითქვას, რომ შენთვის განსაკუთრებული ეს პროექტი და განახარება სწავლა. ორი რაღაც დამანახა, სიმართლე რომ გითხრათ, პირველი ის, რომ შეიძლება თუ აქტიურად შეერთვები მსგავსი ხასიათის პროექტებში შეგიძლია მიიღოთ ცოდნაც და გამოცდილებაც და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდისათვის, რომელსაც ორივეს მიღება სურს, ხოლო მეორეს მხრივ დავინახე უშუალოდ საკრებულოს ხელშეწყობა, ხო? არის რაღაც საკითხები, რასთან დაკავშირებითაც მე პირადად კითხვები მაქვს საკრებულოს მიმართ, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს მხარდაჭერა დავინახე და ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს.
გასაგებია. აი კიდე რაიმე იდეა თუ გქონია, თუ შეგიტანია საკრებულოში, უნივერიაში. აი რაღაც იდეები, რომლებიც ამ იდეებზე რომ ვისაუბრო, რომელიც განახორციელე ან ვერ განახორციელე. უშუალოდ იდეა, ან როგორც ასეთი პროექტი არ ყოფილა, მაგრამ მაგალითად იყო გასული თვეების განმავლობაში შემოთავაზება, თავაზობდნენ რომ შეიქმნებოდა ახალგაზრდული საბჭო საკრებულოში, შესაბამისად მეც და ჩემმა აქტიურმა მეგობრებმა შევიტანეთ განცხადება, ეს დაახლოებით ხდებოდა თებერვალი-მარტის პერიოდში, მაგრამ უკვე იქედან მოყოლებული რამდენიმე თვე არის გასული, მაგრამ ეს ასე ვთქვათ საკითხი წინ არ დაძრულა და ჩემი აზრით თუ ახალგაზრდული საბჭო საკრებულოში შეიქმნება, რომელიც იმ პრობლემებზე, რომელიც რეალურად არსებობს დღეს ჩვენს ქალაქში იმუშავებს, არ იქნება ცუდი და რაც ყველაზე მთავარია, ეს იქნება რაღაც ერთგვარი არეალი, სადაც საშუალება ექნება ახალგაზრდებს ამ პროცესებში უშუალოდ ჩაერთონ და იმუშაონ საკრებულოს წევრებთან ერთად. რატომ არ შეიქმნა ეს საბჭო? რა გითხეს მიზეზად? ინფორმაცია არ მაქვს ნამდვილად, განცხადება შევიტანეთ, თუმცა ჯერჯერობით არავინ არ დაგკავშირებია. ეს უნდა მოხდარიყო დაახლოებით მარტის თვეში. და აი გარდა იმისა, რომ ახალგაზრდები აქტიურად არ არიან ჩართულები ქალაქის ცხოვრებაში და ეს არის ერთი დიდი პრობლემა ჩვენი ქალაქის. აი კიდევ რა პრობლემებია ქალაქში, რომელიც შენ გაწვდოს? კიდევ რა შეცვლილი გარდა ამისა? ზოგადად ქალაქში ისეთი დაახლოებით ისეთი პრობლემებია, რა პრობლემებიც არის მთლიან ზოგადად ქვეყანაში, არის ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით სერიოზული პრობლემები, რაზეც მუშაობა ჩემი აზრით შეიძლება და ვფიქრობ, ამაზე ყურადღება უნდა იყოს გამახვილებული, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურა ზოგადად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ჩემი აზრით ინფრასტრუქტურა ზოგადად კომფორტული გარემოს შექმნა არა მარტო უშუალოდ ქუთაისის მოსახლეობისათვის არის კარგი საცხოვრებელი პირობების შექმნას აუცილებელი მოცემულობა, მაგრამ ამავდროულად კარგი არის ტურისტებისათვის, რომლებიც როგორც ვხედავთ, უკვე მრავლად ჩამოდიან ჩვენს ქალაქშიც და რაც უფრო ასე ვთქვათ, კომფორტულ გარემოს შევთავაზებთ და იგივე საკრებულოც ან თუნდაც კერძო ინიციატივებიც იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ შეიქმნას გარკვეული დაწესებულებები, რათა ტურისტები ასე ვთქვათ, მივამაგროთ ჩვენს ქალაქს და ისინი არ იყვნენ მხოლოდ და მხოლოდ გავლით ჩამოსულები, ეს რა თქმა უნდა ქალაქის ეკონომიკურ კეთილდღეობაზე და თავისთავად უკვე მოსახლეობის კეთილდღეობაზეც იქნება, იმიტომ რომ შეიქმნება ბევრი გაკეთება რესტორნების, სასტუმროები და ეს რა თქმა უნდა დასაქმებულთა რაოდენობასაც გაზრდის. ჯაჭვური რეაქცია ერთგვარი, თუ ერთ პრობლემას მოგვარებთ, ავტომატურად მას მოყვება სხვა პრობლემების მოგვარებაც. შენ საკმაოდ აქტიური სტუდენტი ხარ, ბევრი ახალგაზრდისგან განსხვავებით, სხვადასხვა ინიციატივებში, სხვადასხვა პროექტებში ხარ ჩართული. აი შენი აქტიური მოქალაქეობა როგორ დაიწყო, როდის დაიწყო და რა შეიცვალა შემდეგ ამ წლების განმავლობაში? როგორი იყო მაშინდელი ნიკა და დღეს როგორი ხარ? ჩემი აქტიური მოქალაქეობა დაახლოებით დაიწყო სადღაც 3 წლის წინ. როდესაც სკოლაში ვსწავლობდი, აი მე-11 კლასამდე, ძირითადად არ ვიყავი ამ პროცესებში ჩართული გარკვეული მიზეზების გამო, ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო დამეგროვებია ცოდნა, შეძლების დაგვარა, რა თქმა უნდა, და ამის შემდეგ ჩართულიყავი ამ პროცესებში. უკვე დაახლოებით როდესაც სკოლას ვასრულებდი, სხვადასხვა საკითხებში, მათ შორის პოლიტიკურ საკითხებშიც აქტიურად ვიყავი ჩართული, ხოლო როდესაც უნივერსიტეტში ჩავაბარე, უკვე გავიაზრე და მთავარი მოტივიც რეალურად რის გამოც ქუთაისში დავრჩი იყო ის, რომ ჩემი რესურსები, რაც შემეძლო, დამეხარდა ჩემი ქალაქისათვის და ამას ვაპირებ მომავალშიც და აქედან გამომდინარე უკვე აი უნივერსიტეტის პერიოდში 2 წლის განმავლობაში აქტიურად ვარ ჩართული ამ პროცესებში, ბევრ პროექტში ვიღებ მონაწილეობას და მათ შორის პოლიტიკაც ასე ვთქვათ საკმაოდ მაინტერესებს. აი რა მნიშვნელობა აქვს კიდევ ერთხელ მივუბრუნდეთ ახალგაზრდების აქტიურობას? აი შეუძლიათ თუ არა აქტიურ ახალგაზრდებს შენი გადმოსახედიდან გარემოს შეცვლა? იცვლება თუ არა ამის შემდეგ რაიმე, როდესაც ახალგაზრდები მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ჩაერთონ სხვადასხვა აქტიურობებში? კი, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ახალგაზრდების ქმედებაზე, თავისთავად ვსაუბრობთ პროგრესულ იდეებზე, ხო? იმიტომ რომ სამყარო ასე არის მოწყობილი, თუ არა გაქვს პროგრესული იდეა საზოგადოებაში, ეს საზოგადოება განვითარების შემდგომ საფეხურზე ვერ ადის. აქედან გამომდინარე ახალგაზრდებში ჩემი აზრით არის ყველაზე დიდი ძალა, მით უმეტეს განათლებულ ახალგაზრდებში და კიდევ ერთი გარემოება, რაც უშუალოდ შეცვლის ამ გარემო პირობებს არის ის, რომ უნდა იყოს ერთიანობა. ანუ ჩვენ ვახსენეთ, რომ მცირე რიცხოვანია დღეს იმ ახალგაზრდების რაოდენობა, რომლებიც აქტიურად არიან ჩართულები ამ პროცესში და რაც უფრო მეტნი ვიქნებით, ეს თავისთავად უფრო მალე დააჩქარებს ამ პროცესს. მე არ მაქვს ხა იმის ილუზია, რომ ყველაფერი როგორც დღეს არის, ასე დარჩება. მე ჯერა და ოპტიმისტური დამოკიდებულება მაქვს, რაღაცები აუცილებლად შეიცვლება, მაგრამ უფრო მალე შეიცვლება და ჩვენც მოვესწრებით ამ ცვლილებებს,
თუ ერთიანი ვიქნებით და ბევრი ერთიანობისთვის რა უნდა გაკეთდეს? გასაგებია რომ შენ ხარ აქტიური მოქალაქე, აქტიური ახალგაზრდა, ყავს კიდევ მცირე ჯგუფი შენს გვერდით მეგობრები, რომლებიც ასევე აქტიურები არიან. აი იმ სტუდენტების გააქტიურებისთვის, იმ რომლებიც ინდიფერენტულები არიან ყველანაირი საკითხების მიმართ, რას აკეთებთ? რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ სხვა აიყოლიო სხვა? ამ შემთხვევაში ალბათ ჩემი აზრით გამოსავალი იქნება შეხვედრები, გარკვეული ასე ვთქვათ, კლუბების, როგორც ახან ვახსენე, ორგანიზაციების შექმნაც, სადაც იქნება მაგალითად საკვირაო შეხვედრები, ტრენინგ შეხვედრები, სადაც ჩვენს გამოცდილებას გაუზიარებთ ამ ადამიანებს. მაგალითად, მე და ჩემმა მეგობრებმა შევქმნით ორგანიზაცია, სადაც მაქსიმუმ კვირაში 2 ჯერ ვაწყობთ შეხვედრებს და ვსაუბრობთ იმ მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, საკამათო თემებზე, რომელზეც აზრები სხვადასხვა ნაწილად არის გაყოფილი. და ჩემი აზრით ეს არის პროდუქტიული, იქედან გამომდინარე, რომ დაახლოებით საკვირაო შეხვედრებს კვირაში მინიმუმ 10 ადამიანიც რომ დაესწროს, ეს ნიშნავს იმას, რომ 10 ახალი აზრი ჩნდება აღნიშნული საკითხის ირგვლივ და ეს შემდეგ რა შედეგს გამოიღებს, უკვე მარტივად სავარაუდებელია, ხო, რაც უფრო ისმენაც, უფრო ცდილობ ამ პროცესებში ჩაერთო, თავისთავად ჩვენს გაინტერესებს. და როდესაც ადამიანს რაღაც აინტერესებს, თავისთავად შემდეგ სურვილიც უჩნდება ამ ინტერესს, ამ კითხვებზე პასუხები მოიძიოს და პასუხების მოძიების შემდეგ ის თავისი დაგროვებული ცოდნა გამოიყენოს. ჩვენ ამას ვცდილობთ და ჩვენი მცირე წვლილი შეგვაქვს. რა თქმა უნდა, მასშტაბური ორგანიზაცია ჯერ არ გვაქვს, დაახლოებით 2 თვეა რაც შევქმნით, თუმცა უკვე რამდენიმე ახალგაზრდა იყო ჩვენთან და ვთქვათ, ერთმანეთს გაუზიარეთ ის მოსაზრებები, რაც მეც მქონდა, მათაც მქონდათ და ასე შემდეგ. და ბოლოს რჩევები რომ ისე შენს თანატოლებს, რა უნდა გააკეთო იმისთვის, რომ გახდნენ უფრო აქტიურები? რომ ურჩიო უბრალოდ რა მნიშვნელობა აქვს გადაწყვეტილების მიღების პროცესში მათ ჩართულობას? პირველ რიგში არის პასუხისმგებლობა. ჯერ ჩვენ უნდა გავიაზროთ, რომ ვართ საზოგადოების წევრები და გვაქვს გარკვეული ხასიათის პასუხისმგებლობა საზოგადოების წინაშე. თუ ჩვენ გვინდა პიროვნული განვითარება, ანუ ამ შემთხვევაში პიროვნული განვითარებისათვის ბევრი ფაქტორი არსებობს განათლება, არსებობს წიგნების წაკითხვა, არსებობს ასე ვთქვათ საერთო გარემოს შექმნა, სადაც რაღაც გადაკვეთის წერტილები იქნება ახალგაზრდებს შორის, შეიძლება რა თქმა უნდა ყველა საკითხში ერთნაირი აზრები არც ჩვენ მქონდეს, მაგრამ არის საერთო პრობლემები და ამ პრობლემების მოგვარების გზების დასახვა. თუ ჩვენ გსურს რომ და თუ მე მექნება იმის შესაძლებლობა ჩემს თანატოლებს მივცე რჩევა, პირველი რა რჩევასაც მივცემდი ეს არის მაქსიმალურად იზრუნონ და იბრძოლონ იმისათვის რომ დააგროვონ ცოდნა, განათლება არის უპირველესი, ხოლო განათლების შემდეგ უკვე უნდა სცადონ ამ დაგროვილი რესურსის გამოყენება და საზოგადოებისთვის მოხმარება. მადლობა ნიკა. შეგახსენებთ რომ გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი სტუდენტი ნიკა ჭეიშვილი იყო, როგორც ჩვენი გადაცემის სტუმრებმა აღნიშნეს, ახალგაზრდები ნაკლებად არიან ჩართულები ქალაქის ცხოვრებაში, ისინი ნაკლებად იღებენ გადაწყვეტილების პროცესში მონაწილეობას, თუმცა ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ განხორციელებული პოლიტიკის შედეგად, ასევე აქტიური ახალგაზრდების ძალისხმევის შედეგად იმედს გამოვთქვამ, რომ აღნიშნული პრობლემა მოგვარდება. შეგახსენებთ რომ თქვენ უყურებდით გადაცემა ვირჩევ დემოკრატიას, შემოქმედებით გუნდთან ერთად სტუდიაში ლილე ბერაძე მუშაობდი. დღეს ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.